გაეცანით კასკარა საგრადას, იგივე ამერიკულ ხეჭრელას, საკვები დანამატი აძლიერებს ნაწლავების პერისტალტიკას, უზრუნველყოფს თბილ და რეგულარულ დეფეკაციას. მცენარეს გააჩნია ჰეპატოპროტექტორული და ნაღველმდენი აქტივობა. ხელს უწყობს საკვები ნივთიერებებისა და მინერალების ბალანსის აღდგენას, აუმჯობესებს საჭმლის მონელებას. ხეჭრელის საპონინებსა და მთრიმლავ ნივთიერებებს გააჩნიათ ანთების საწინააღმდეგო და ბაქტერიციდული აქტივობა. მოქმედებენ ნაწლავის ლორწოვან გარსზე, ისინი წარმოქმნიან დამცავ აპკს, ამსუბუქებენ ტკივილის შეგრძნებას და ხელს უშლიან ანთების კერების განვითარებას. თრგუნავენ დაავადების გამომწვევი მიკროორგანიზმების აქტივობას და თავიდან გვაცილებენ ნაწლავში დუღილისა და ლპობის პროცესების წარმოქმნას. აღნიშნული საკვები დანამატი გამოიყენება მწვავე და ქრონიკული ატონური ყაბზობის დროს, მისი მოქმედება იწყება მიღებიდან 8 ან 10 საათის შემდეგ, ამიტომ უმჯობესია მისი მიღება ღამით, ძილის წინ. პროდუქცია არის უმაღლესი ხარისხის, დამზადების და შეფუთვის ადგილი, ამერიკის შეერთებული შტატები, წარმოებულია GMP-ს საერთაშორისო სტანდარტების დაცვით.